ავერსი წარმოგიდგენთ სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი იმედის კლინიკის სპონსორი. მოგესალმებით მეგობრებო, დიახ, იმედის კლინიკა იწყებს მუშაობას რადიო იმედის არხზე, სამედიცინო გადაცემა, რომელსაც სერგო კობალავა უძღვებით და რომელსაც ჩვენ ავერსის კლინიკასთან ერთად ვამზადებთ. შაბათი დღე, შესაბამისად, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვმუშაობთ უახლოესი 9 საათის განმავლობაში. შევეხებით საკითხს, თემას, რომელიც ცალკე ჯერჯერობით არ გაგვიხილავს, რა გასაკვირიც არ უნდა იყოს ამ წლის განმავლობაში. ამიტომ ეცდები მაქსიმალური ყურადღება შევაჩერო ამ თემის ირგვლივ და ჩვენი სტუმარი დაგვეხმარება ყველა დასმული შეკითხვის ირგვლივ პასუხი გაცემაში. ვინ იქნება სტუმარი, რა იქნება ჩვენი თემა, ამას ოდნავ მოგვიანებით გეტყვით. შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს, რომლებიც დაგჭირდებათ იმ შემთხვევაში, თუ სურვილი გაქვთ თემიდან გამომდინარე პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვები. ნომრებია 292 1188 292 1199. ასევე შეგიძლიათ გამოაგზავნოთ გადაცემის განმავლობაში შეკითხვები Facebook-ის გვერდზე იმედის კლინიკა რადიო იმედი. ჩვენ კი რამდენიმე წამში მივესალმოთ დღევანდელ სტუმარს და ვნახოთ რა თემაზე აიგება იმედის კლინიკის დღევანდელი გამოშვება. გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. მაშ მეგობრებო, დღევანდელი თემა გახლავთ შემდეგი: სანერწყვე ჯირკვლები, მათი ფუნქცია, ნერწყვი ზოგადად რა ფუნქცია აკისრიან ნერწყვს, რა გარეგანი თუ შინაგანი ფაქტორები მოქმედებს ზოგადად სანერწყვე ჯირკვლების განვითარებაზე, მათ ფუნქციონირებაზე, ყველაზე ხშირი პათოლოგიები, რაც ვითარდება ამ ორგანოებში და ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი კატო გამყრელიძე, ავერსის კლინიკის ყბა სახის ქირურგი. მას მივესალმებით და მადლობას გადავხდი მობრძანებისთვის. გამარჯობა. გამარჯობათ, მივესალმები მსმენელს. კატო, პირველ რიგში ალბათ შევეხოთ თვითონ ფუნქცია სანერწყვე ჯირკვლების და ნერწყვის, რა ორგანოა, კი, გასაგებია ისინი გამოყოფენ ნერწყვს, ყველამ ვიცით რა თითქოს ზოგადად რა ფუნქციები აკისრიან, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, მსმენელისთვის ძალიან ბევრი სიახლე იქნება ზოგადად იმ ფუნქციებში, რასაც ეს ორგანოები და მათ მიერ წარმოებული სეკრეტი აწარმოებს და ახორციელებს. ვეცდები მოკლედ და გასაგებად დავაყენო მსმენელის საქმის გულში. სანერწყვე ჯირკვლები სეკრეტორულ ორგანოთა შორის განსაკუთრებულ ჯგუფს წარმოადგენს. ყბასახის მიდამოში აღსანიშნავია 3 წყვილი დიდი სანერწყვე ჯირკვალი, ეს არის ყბაყურა სანერწყვე ჯირკვალი, ყბისქვეშა და ენისქვეშა ჯირკვლები, რომლებიც პირის ღრუს უკავშირდებიან სადინდრების საშუალებით და გამოყოფენ სეკრეტს პირის ღრუს კარიბჭესა და უშუალოდ პირის ღრუში, რომელსაც ნერწყვი ეწოდება. ნერწყვი თავის შემადგენლობით ძალიან მრავალფეროვანია, მიუხედავად იმისა, რომ 99% მისი შემადგენლობა წყალს წარმოადგენს, თუ 99 და 5-იც კი, ის 0.5% არის ძალიან მრავალფეროვანი, შეიცავს ფერმენტებს, ელექტროლიტებს, ცილებს, მიკროელემენტებს, შესაბამისად ნერწყვის ფუნქციაც ძალიან მრავალფეროვანია. პირველ რიგში ის ახორციელებს პირის ღრუს და ხახის ლორწოვანი გარსის დამცავ ფუნქციას, რაც ხორციელდება იმუნოგლობულინების, ლიზოციმის, მუცინის შემადგენლობით. მაგალითად, სწორედ ყბაყურა სანერწყვე ჯირკვალში ხშირად განვითარებული ანთებითი პროცესებიც ხშირად უკავშირდება იმას, რომ ის შეიცავს მცირე კონცენტრაციით მუცინს და აი ხანდახან მიუხედავად რომ თქვათ სანერწყვე ჯირკვლების, ანუ პაროტიტების განვითარებაში ხშირად ეტიოლოგიური ფაქტორები, თქვათ ქრონიკული პაროტიტების განვითარებაში და არა სიალადენიტების უშუალოდ სანერწყვე ჯირკვლების პათოგენეზის საკმაოდ ბოლომდე დადგენილი არ არის, ერთ-ერთ ეტიოლოგიურ ფაქტორად ამასაც უკავშირებენ ხოლმე. pH ბალანსის შენარჩუნება, ანუ უშუალოდ მჟავე საკვების მიღებისას ხდება მისი დაბალანსება, ტუტე მჟავა ბალანსი ხორციელდება და როგორც ვიცით, პირის ღრუ, ასე ვთქვათ, პირველი რგოლია, რომელშიც ხდება საჭმლის მონელების პროცესის დროს, როდესაც საკვები მოხდება პირის ღრუში, იგი სველდება ნერწყვით. ფერმენტების მეშვეობით ცილები, ცხიმები და ნახშირწყლები გაინცდიან დაშლას და ფორმირდება ლუკმა, რომელიც შემდეგ კუჭნაწლავის ტრაქტში თითქოს უკვე გამზადებულია შემდგომი
გადამუშავებისთვის. თორსები ნახშირწყლების საკმაოდ დიდი რაოდენობა უკვე ნერწყვის მეშვეობით იწყებს დაშლას. როგორც ნახშირწყლები, ასევე ცხიმებიც. შეიძლება ითქვას, რომ ნერწყვი თავისი ფუნქციური შემადგენლობიდან და აქტიურობიდან გამომდინარე ზოგადად პირის ღრუს მთლიან აპარატს იცავს, სხვადასხვა ინფექციური და არაინფექციური დაავადებების განვითარებისას. ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს, როგორც კბილების დაცვაში, მაგალითად. ის როგორც გამორეცხავს, ასევე იმ თავისი ორგანული და არაორგანული ნივთიერებების შემცველობის კონცენტრაციით ის ასევე იცავს კბილებს. ყველას გვახსოვს, ხდება, საკვების გემოს აღქმაც სწორედ აქედან იწყება, ხო? ქალთან კატო, ყველას ძალიან კარგად გვახსოვს ჯერ კიდევ თორსტების სკოლის ბიოლოგიის წიგნიდან პავლოვის ეს ძალიან ცნობილი კვლევა ნერწყვის გამოყოფის სტიმულაციასთან მიმართებაში. საკვები ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი, რომელიც ხელს უწყობს ნერწყვის გამოყოფას, რადგან დაიწყოს საჭმლის მონელების პროცესი. სხვა რა ფაქტორები უწყობს სანერწყვე ჯირკვლების ფუნქციურ აქტიურობას და ზოგადად მოდით გავაერთიანებ მეორე კითხვასაც. გარეგანი შინაგანი ფაქტორები რა მოქმედებს სანერწყვე ჯირკვლების განვითარებაზე, როგორც დადებითად, ასევე უარყოფითად? ძალიან მნიშვნელოვანია დეჰიდრატაცია, უпростоრად წყლის შემცველობა და პირიქით წყლის შემცველობა და პირიქით, არა დეჰიდრატაცია, არასაკმარისი წყლის რაოდენობა ორგანიზმში. სწორედ ეს დისბალანსი ძალიან ბევრი სანერწყვე ჯირკვლებში ძალიან ბევრი დაავადების და პათოლოგიის განვითარების მიზეზი შეიძლება გახდეს. ასევე ნებისმიერი მავნეჩვევები, რომელიც ადამიანს გააჩნია, ალკოჰოლის ჭარბი რაოდენობით მიღება, თამბაქო, ნარკოტიკები, ეს ძალიან მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს სანერწყვე ჯირკვლებში პათოლოგიური პროცესის განვითარებაში. ძალიან საინტერესოა, რომ როგორ ასაკთან ხშირად სანერწყვე ჯირკვლის სხვადასხვა პათოლოგიები ხანდაზმულ ასაკში ვითარდება, რაც ასევე შემცირებული ნერწყვის გამოყოფით არის გამოწვეული. ხშირად ხანდაზმულ ასაკში თუ შეგიმჩნევიათ თუ გაგიგიათ ხომ, წყურვილის შეგრძნება თითქოს ითრგუნება. ამიტომ ხნიერი მოხუცებული პაციენტები ცოტა წყალს იღებენ და ამიტომ ძალიან ხშირია მაგალითად ასეთ პაციენტებში სხვადასხვა პათოლოგიის განვითარება. დიახ, თვითონ ის საინტერესო სიმპტომატიკა ჰიპერჰიპოსალივაცია. ჰიპერ და ჰიპოსალივაცია, ჭარბი ნერწყვის გამოყოფა და შესაბამისად ჰიპოსალივაცია მცირე რაოდენობით ნერწყვის გამოყოფა შეიძლება ამის მიზეზი შეიძლება იყოს ბევრი ზოგადი დაავადებები, მაგალითად შეიძლება იყოს სტომატიტი, შეიძლება იყოს ოდონტოგენური ანთებითი პროცესები, ოდონტოგენურში გულისხმობა კბილიდან გამოწვეული სხვადასხვა ანთებითი პროცესები, რომლებიც ძალიან მრავალფეროვანია. მაგალითად ორსულთა ტოქსიკოზი, პარკინსონის დაავადება, ნერვული სისტემის სხვადასხვა დაავადებების დროს, თავის ტვინის სიმსივნეების დროს, ეს ეხლა რაც ჩამოვთვალე, ეს ყველაფერი ჰიპერსალივაციის მიზეზებია. რაც შეეხება ჰიპოსალივაციას, აქაც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს წვავე ინფექციური დაავადებები, საჭმლის მომნელებელი სისტემის პათოლოგიები, როგორც არის გასტრიტი, ჰეპატოქოლეცისტიტი, ენდოკრინული მოშლილობების დროს ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ენდოკრინული მოშლილობების დროს ხშირად ხდება ჰიპოსალივაცია პირის სიმშრალე. ჰიპოთირეოზი, კლიმაქსი, ავიტამინოზის დროს, ანემიის დროს არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნერწყვი რომ არ გამოიყოდეს ჩვენს პირის ღრუში, ჩვენ ვერ ვიმეტყველებდით მარტივად. გარდა იმისა, რომ ვერ გადავამუშავებდით საკვებს, მეტყველება საინტერესოა სხვათა შორის. ძალიან, იმიტომ რომ არის ჰიპოსალივაციას თავის სტადიები აქვს ის საბოლოო სტადიაში ნერწყვი პრაქტიკულად როდესაც არ გამოიყოფა, მე მყოლია პაციენტი, რომელიც ორ სიტყვას ვერ აბავდა, ისე რომ შუალედში არ დაელია წყალი. ეს ძალიან პრაქტიკულად და აქ ვეუბნა აღნიშნა, რომ ჩვენი პირის ღრუ მთლიანად პირის ღრუს ლორწოვანი გარსი მიმოფანტულია მცირე სანერწყვე ჯირკვლების მინდა თავიდანვე მე თქვა, რომლებიც მუდმივად გამოყოფენ ნერვს. სწორედ ეს უზრუნველყოფს ჩვენი მეტყველების შესაძლებლობას, ხოლო საკვების მიღების დროს დიდი სანერწყვე ჯირკვლები რეფლექსურად გამოყოფენ ნერვს. ხან ეს საინტერესოა და ეს მცირე სანერწყვე ჯირკვლები მიმოფანტულია მაგარ სასაზე, ლორწოვანზე, ტუჩებზე, ის ძალიან მცირე ზომისა და მუდმივად გამოყოფენ ნერვს. ხომ არ ვწდები ჰიპოსალივაციასთან მიმართებაში, დაქვეითებული ნერწყვდენა, ასაკის მატებასთან ერთად ეს პრობლემატიკა პრაქტიკულად ყველა პაციენტში ხდება? თუ ვწდები და ის ყოველთვის პათოლოგიას უკავშირდება?
ყველა პაციენტი არ ხვდება, მაგრამ ანუ მოზდილ, ანუ ხნიარ პაციენტებს რასაკურველია ამის სიხშირე უფრო მეტია. იზრდება. ნერწყვის გამოყოფის შემცირებასთან ერთად, ანუ პირის ღრუში არსებული მიკროორგანიზმები და ბაქტერიები, რომლებიც ძალიან მრავლად არის ჩვენთან, მათი ცხოველმყოფელობის პროდუქტების ძალიან ხელსაყრელი პირობები იქნება. თუ გავითვალისწინებთ, რომ სწორედ ნერვს ბაქტერიოციდული მოქმედება აქვს. შესაბამისად, იზრდება აღმავალი ინფექციის განვითარების შესაძლებლობა. ხომ? დიდი მადლობა. მე მანიშნებენ სატელეფონო ზარია. მოდით კითხვა მოვისმინოთ, კარგად ჩავინიშნოთ და გადაცემის მეორე ნაწილში უპასუხოთ ამ შეკითხვას. გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ ალბათ. განსხვავებული შეკითხვა მექნება მე. მე კუჭის თიახარი მაქვს, თუ შეიძლება თუ მეტყვით ამას. კუჭ საკლაპამილსა და კუჭ შორის. ვღებულობ ომეპრაზოლს. ერთჯერ მიღება დილით დანიშნა ექიმა და უზმოზე. ესე იგი მეორე დილამდის ტკივილები მეწყება ისევ კუჭის არეში და შეიძლება ის საღამოს მეორეჯერ მივიღო კიდე ომეპრაზოლი. და მეორე შეკითხვა მაგინათალე, მე დიაბეტი ვარ და თქვენ ლაპარაკობთ ნერწყვზე იმის იმაზე გისმენთ. მე პირის ღრუში ძალიან მომატებული მაქვს ეს ნერწყვი. დიახ. წლოვანებითაც უკვე წლოვანი ვარ და ეს მიზეზია, ეს წლოვანების მიზეზია თუ რაიმე სხვა მიზეზი შეიძლება ვეძებოთ ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. ორივე კითხვა ჩავინიშნეთ. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში აუცილებლად გავცემთ ორივე მათგანზე პასუხს. მე შეგახსენებ, დღეს ვსაუბრობ თემაზე ნერწყვი, სანერწყვი ჯირკვლები, მათი ფუნქციები და დაავადებები, რაც ამ ორგანოებს უკავშირდება. ავერსის კლინიკის ყბა სახის ქირურგი ქალბატონი კატო გამცემლიძეა ჩვენი სტუმარი. იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. გრძელდება იმედის კლინიკა მეგობრებო, ავერსის კლინიკის ყბა სახის ქირურგი ქალბატონი კატო გამცემლიძე ჩვენი სტუმარი. თემა თქვენ უკვე კარგად იცით. ქალბატონ კატო, პირველ რიგში მოდით იმ ორ შეკითხვას ვუპასუხოთ, რაც ქალბატონმა დასვა. პირველი, კუჭის თიაქრის გამო დანიშნული ომეპრაზოლი დღეში ერთხელ შეიძლება თუ არა ის საღამოსთაც მიიღოს. ალბათ აქ ძალიან ზოგადი რჩევით შემოვიფარგლებით. ძალიან ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა მიმართოს გასტროენტეროლოგს, სავარაუდოდ ყავს მკურნალი ექიმი და მე არ შევჩერდები ამ საკითხზე, ვინაიდან აუცილებლად გაიაროს მისი კონსულტაცია. არა, მე არანაირად არ ჩავერევი დოზირებაში. ჯობს ისევ და ისევ მკურნალმა ექიმმა გადაწყვიტეს. თუ ქალბატონს მეორე კითხვა შეეხება და შაქრიანი დიაბეტისთვის სწორედ დამახასიათებელია ჰიპერსალივაციაც, ხანდახან ჰიპოსალივაციაც, ამიტომ ეს გამომდინარეობს მისი ძირითადი დაავადებიდან. ვფიქრობ, მას ასევე ყავს მკურნალი ექიმი, ენდოკრინოლოგი და გარკვეული კომპენსირებული ფორმა აქვს და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაშიც ჯობია უშუალოდ კონსულტაცია გაეცა. თუმცა ეს შეიძლება ამის მიზეზი იყოს. პარალელურად თქვენაც აღნიშნეთ, დიაბეტის ფონზე ნერწყვის გამოყოფის გაძლიერება, შემცირება ძალიან ხშირი მოვლენა არის დაურეგულირებელი დიაბეტის შემთხვევაში. ამ დროს თუ მოხდა სიხში გლუკოზის დონის დარეგულირება, ანუ შაქრის დონის დარეგულირება, შეიძლება ის ჰიპერსალივაციის ან ჰიპოსალივაციის კლინიკური სურათის შედარებით გაუმჯობესდეს. რასაკურველია დარეგულირების ფონზე შესაბამისად ჰიპოსალივაციას და ჰიპერსალივაციას ასე ვთქვათ კომპენსირებული დიდი მადლობა. რამდენიმე კითხვა რაც Facebook-ის საშუალებით იყო მოსული გადაცემის ანონსის შემდგომ, გაძლიერებული ნერწყვის გამოყოფა რისი ბრალია? ნუ ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ. ამაზე ჩვენ უკვე შევჩერდით, აღარ გავმეორდები. ნერვულობის დროს ხშირად პირის და ტუჩების სიმშრალე. სწორედ ესეც, ანუ მცირდება ნერვულობის დროს, სტრესის დროს. მაგალითად, მე აქ წამოსვლის წინ ღელავდი და მქონდა პირის სიმშრალე, მცირდება ნერწყვის გამოყოფა და ავტომატურად ეს ნორმაა, კი. შეხედვით, კბილები ნორმალური მაქვს, კარიესი არც ერთ კბილზე არ არის, მაგრამ მაინც მაწუხებს პირიდან არასასიამოვნო სუნი. როგორ მოიქცე? აინტერესებს მსმენელს. ეს არასასიამოვნო სუნი პირის ღრუში, თუ ღრძილებზე არანაირი პრობლემა არ აქვს, არ გვაქვს არანაირი კარიესული ღრუები და ასე ვთქვათ,
პირის ღრუ სანირებულია, აუცილებლად პაციენტს ვურჩევ, რომ მიმართოს გასტროენტეროლოგს, სავარაუდოდ ეს კუჭნაწლავის ტრაქტიდან მომდინარეობს, შეიძლება ხშირად არის ნაღლის ბუშტის პრობლემების დროს უსიამოვნოსონი, ასე რომ ვურჩევ კონსულტაციას სპეციალისტს. ძალიან მაწუხებს პირის სიმშრალე მუდმივად წყალსვამ, რომ დავისველო პირი, რისი ბრალი ასეთი სიმშრალე, რას მირჩევთ? ზოგადად უკვე ვისაუბრეთ ამ საკითხზე. მე ვფიქრობ, რომ ხომ ვეძებოთ მიზეზი ზოგად დაავადებაში. ძალიან ხშირად აქ რახან ამ საკითხში შევეხეთ, ჰიპოსალივაციას იწვევს სხვადასხვა მედიკამენტები. მაგალითად, გულსიზარდო დაავადებების დროს, ერთად გულის დაავადებების დროს, ბეტა-ბლოკერებს იღებს პაციენტი, იღებს კალციუმის ატაგონისტებს, რომლებიც ამცირებენ ნერწყვის გამოყოფას, ანტიდეპრესანტები იწვევს პირის ღრუში ნერწყვის გამოყოფის შემცირებას, ხანდახან ანტიჰისტამინური საშუალებებიც იწვევს, ასე რომ სხვადასხვა მედიკამენტოზური დიურეტიკები ბუნებრივია, ასე რომ ზემოჩამოთვლილი მიზეზები შეიძლება გახდეს პირის სიმშრალის მიზეზი. მადლობთ. საერთოდ ზოგადად საინტერესოა რა რაოდენობის ნერწყვის გამოყოფს დღე-ღამის განმავლობაში ეს ნამდვილად საინტერესოა. დღე-ღამის განმავლობაში 0.5 ლიტრიდან 2 ליטრამდე, 1 ლიტრანახევრამდე ნერვს აწარმოებენ ჩვენი სანერწყვე ჯირკვლები, როგორც მცირე, ასევე დიდი. თადად დღის მეორე ნახევარში გაზრდა. ჩვენ ვისაუბრეთ იმ პათოლოგიურ მდგომარეობაზე, რომელიც გამოწვეულია პრინციპში სხვა დაავადებების დროს და არის ერთ-ერთი სიმპტომი. თუმცა სანერწყვე ჯირკლებთან დაკავშირებით არის ორი საკმაოდ ხშირი პათოლოგია, რომლის დიაგნოზიც ისმევა ექიმთან მისვლის დროს. ეს არის ნერწყვენჭოვანი დაავადება და ეს არის ეპიდემიური პაროტიტი. ძალიან მოკლედ თითოეულ მათგანზე შევჩერდეთ ნერწყვენჭოვანი დაავადება. ეპიდემიური პაროტიტზე ვიტყვი ზუსტად ორი სიტყვით, ეს პოპულარულ ენაზე ეგრეთ წოდებული ყბაყურა. ეს არის ინფექციური ვირუსული დაავადება, რომელსაც იწვევს ფილტვში გამავალი ვირუსი. ითვლება, რომ ძირითადად ავადებიან 5-დან 10 წლამდე ბავშვები, თუმცა მოზრდილ ასაკშიც ხშირად ხდება. აქ საყურადღებოა, რომ მოზრდილ ასაკში საკმაოდ ცუდ გართულებებს იწვევს. ხშირად არის საკვარცხლების ანთებით გართულება, ბიჭებში პუბერტატულ ასაკში ორხიტებით რთულდება, ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. აქაც შეიძლება ეპიდემიური პაროტიტიც გართულდეს აბსცედირებით, ფლეგმონის ჩამოყალიბებით და როგორც ვიცით, ფლეგმონა, ანუ გავრცელებული ჩირგროვა ყბასახის მიდამოში შეიძლება აღმოვალი გზით გავრცელდეს მღვიმოვან სინუშებში და აღმოვალი გზით მედიას, ასე რომ ყურადღებით უნდა ვიყოთ. თუმცა ეპიდემიური პაროტიტის მკურნალობისთვის მოწოდებულია მხოლოდ სიმპტომური მკურნალობა და რაღაც განსაკუთრებულ ბუნებრივი არ გვაქვს საქმე გართულებასთან. რაც შეეხება ნერწყვენჭოვან დაავადებებს, სანერწყვე ჯირკვლების დაავადებათა შორის მათ ნახევარზე, ანუ ძალიან დიდი ნაწილი უჭირავთ. ხდება მოსახლეობის ძალიან პოპულაციაში. ითვლება, რომ ვითარდება უფრო მამაკაცებში უფრო ხშირია ვიდრე ქალბატონებში, ავადებიან უფრო ქალაქში მაცხოვრებელი პაციენტები. რა ხდება ამ დროს? დარღვეულია მინერალური ცვლა და უშუალოდ სანერწყვე ჯირკვლის კვალში მდებარე სადინრებში და მათ გამომტან სადინრებში ვითარდება მცირე ზომის, უბრალოდ სანერწყვე ჯირკვლები, კენჭების, სიალოლითები, ასე ვუწოდებთ მათ სამედიცინო ენაზე, ზომა მერყეობს. შეიძლება იყოს მცირე ქვიშის ნამცეცის ოდენად და შეიძლება იყოს კვერცხის ოდენად, თუმცა მათი ზომა მერყეობს ძირითადად სადღაც რამოდენიმე მილიმეტრიდან 2.5 სანტიმეტრამდე. ზომიდან გამომდინარე და ანუ მდებარეობიდან გამომდინარე, მათ შეიძლება დაახშონ გამომტანი სადინრები და საკვების მიღების დროს, როდესაც ჩვენი დიდი ყბის ქვეშ აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ძირითადად 60%-ში ხდება ყბის ქვეშა სანერწყვე ჯირკვალში. ამას მეცნიერები ვთქვათ, მის შემადგენელ ნერვსაც უკავშირებენ, ის უფრო ბლანტია. აქაც ზუსტი ვთქვათ ეტიოლოგიური ფაქტორები არ არის. მნიშვნელოვანია, რომ ისინი ახშობენ გამომტან სადინრებს, შესაბამისად რეფლექსურად, როდესაც გამოიყოფა ნერწყვი, იგი ვერ გამოიყოფა, ანუ ობლიტერირებულია, დახშულია სადინრის სანათური, ეს ნერწყვი გროვდება
ჯირკვალში იწვევს შეშუპებას, შესიებას, რომელიც გაჩნია ასევე სანათურის დიამეტრს, გაჩნია კენჭის დიამეტრს, თუ ის სრულად ახშობს სანათურს, მაშინ საერთოდ ვერ გამოიყოფა და შეიძლება ამას მეორადად დაერთოს, ანუ გამწვავდეს და სიალდენიტისთვის დამახასიათებელი სურათი განვითარდეს. ნებისმიერ შემთხვევაში მე როგორც ვიცი საკმაოდ ადვილია დიაგნოსტიკა ამ პათოლოგიის და ჯობს დროულად. ხრივარი ადვილი რომ პირველ რიგში უნდა ყურადღება მივაქციოთ რომ საკვების მიღების დროს შეშუპება ვითარდება უშუალოდ და შემცირებულია ნერწყვის გამოყოფა. დიდი მადლობა, მე მანიშნებენ გადაცემა უკვე უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ. მე შეგახსენებ დღეს საუბრობდით თემაზე სანერწყვე ჯირკვლები, ნერწყვი, ფუნქცია ამ სეკრეტის, ქალბატონი კატო გამცემლიძე ავერსის კლინიკის სხვა სახის ქირურგი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობას გადაგიხდით საინტერესო საუბრისთვის და დარწმუნებული ვარ, ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივაწოდეთ თქვენი დახმარებით. ძალიან შესაძლოა, დიდი მადლობა მსმენელს ყურადღებისთვის და მინდა ვურჩიომათ, რომ ნებისმიერი პრობლემის დროს ჯობია ყოველთვის მიმართონ სპეციალისტს და არ მიმართონ თვითმკურნალობას, ვინაიდან შეიძლება მიზეზი იყოს ძალიან მარტივი, ბანალური და შესაბამისად გამოსავალის და მკურნალობაც. გამთალობას გისურვებ ყველას. კარგად ზანდებოდეთ, ჩვენც ამი დავასრულოთ დღევანდელი გამოშვება. ნახვამდის. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი იმედის კლინიკის სპონსორი.